ამ ქვეყნის დღეს რო ეს ქვეყანა რო გვაქვს, ომში რო არა ვართ ჩართულები და კიდე სხვადასხვა პრობლემები რო არა გვაქვს, რომელთა წვლის 70% ამ ხალხის შეტანილი არის, ამ ხალხის ნაშრომი არის, ნაღვაწი არის და თქვენ უქთახორები, აი ესეთი ტიპები ახლა რო ვახსენე, ხან ერთ პარტიაში რო იყავით და ხან ალტიფოში და მერე ხან ოცნებაში და ხან იმაში და ხან ემაში და ამ ხალხს რომ ემუქრებით დაჭერით და სახელმწიფოს რომ მოუწოდებთ, რომ ესე უნდა ვქნათ და თორე ესენი ქსენოფობები არიან და ჩვენ ესენი კაის არ დაგვმართებენ. ბიჭო, ტრაკები აწიდთ, ეროვნულად იაზროვნეთ და გაიაზრეთ, რომ აი ეს არაბობა დაგღუპავს ხალიჩებს, სახლების წინ გაგიფენენ და კაი დედიშვილი იქნები და კაი მამიშვილი იქნები მერე, რამოდენიმე წლების მერე, თქვენი ესეთი დამპალი პოლიტიკიდან გამომდინარე. შენ მერე რამე უთხრა მაგას. აი გაიხედეთ, აი რაც ევროპაში ხდება, ეკლესიებში რო ვარდებიან და ქალს რო ზურგიდან რო ურტყავენ, წააქცევენ მორწმუნე ადამიანს, ახლა შეიძლება კათოლიკე იყოს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ხატების წინ და თავის არც წააქცევენ, დაარტყავენ და ბავშვებს რო აუპატიურებენ, ბიჭო, ესენი. ეს სხვა ხალხია, ეს ის ხალხი არ არის რა.